13 იანვარს საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში საქართველოს დამსახურებული მხატვრის თბილისის სამხატვრო აკადემიის პროფესორის ზურაბ სამხარაძის 80 წლისთავისადმი მიძღვნილი საიუბილეო გამოფენა გაიხსნა. ზურა არის შესანიშნავი მხატვარი და მეტიც ეს ეტალონი იყო ჩვენში წესიერების და კაცობის ეტალონი და სხვათა შორის მის ეს წესიერება მის მხატვრობაში ძალიან კაფიოს მიუნდება. ის არადებს თავის თავისუფლებას, აი ესე გარეგნულ ეფექტებით აკეთოს სურათი, როგორცაც ხვნის. დაც ერთ რამე აღსანიშნავი, რომ საერთოდ ამ ბოლო ნახევარი საუკუნის განმავლობაში, ბოლო ნახევარი საუკუნის განმავლობაში ძირითადად ეტუდები კეთდებოდა და ზურას არასოდეს მაღაზიაზე დრო არ დაუკარგია, ის აკეთებდა სურათს. ეს არის განსაკუთრებული მნიშვნელობის და განსაკუთრებული სირთულის დაწარმოებებია, ისე რომ მემიხარია, რომ ესეთი კაცი იყო ჩვენ გეოგრაფიაში. თქვენ კარგად ხედავთ, რომ ფაქტობრივად ზურაბ სამხარაძე 60-იანთა თაობის წარმომადგენელია. ეს ის თაობაა, რომელმაც გაარღვია, ასე ვთქვათ, ის დოგმატური სივრცე, რომელიც იყო იდეოლოგიური სივრცე და იმ პერიოდის, ასე ვთქვათ, საბჭოეთის მთელს არეალში და შესძლო ახალი სიტყვა ეთქვა, გაემდიდრებინა თავისი შემოქმედება ძიებებით, ინოვაციებით და თავდაპირველად მისი ძიებები მართლაც ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ აქ არის როგორც იმპრესიონისტული ძიებები, ასევე პოსტიმპრესიონისტული, მაგრამ თავად მიხვდა, რომ მისი ნამდვილი მოწოდება ეს არის ბერბერი რეალიზმი, ასე ვთქვა, ის რაც საკმაოდ რთულია. ღონისძიება რევაზ ცირაძის სახელობის რუსთაველის კლუბისა და საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ორგანიზებით გაიმართა.